შეგვიძლია ისევ დია მამისე შულს დაუბრუნდეთ, რომელიც მოვლენათა ეპიცენტრშია. დია, რა ვითარება ამ დროისთვის? Да, гисме. Это удаит вас, რომ სავარაუდოდ ახლა ცოტა ხანში დაიძაბება აქ ვითარება. Акციის მონაწილეებმა გადმოინაცვლეს კვლავ პარლამენტის შენობის ცენტრალურ შესასვლელთან. ჩემთან ხელ მარცხნივ ახლა თქვენ ხედავთ акციის მონაწილეებს, მათ აქვს ფარები, სპეციალური აღჭურვილობა, ეკიპირება, რომელიც ეკუთვნის სპეციალური დაჟრების რაზმის წარმომადგენლებს. ისინი სკანდირებენ: თქვენ ახლა ხედავთ უკაცრავად, თქვენ ახლა ხედავთ, რომ სიტუაცია საკმაოდ რთულია საკანონმდებლო ორგანოსთან ერთ ხედავთ ხელმარჩი ვაქციის მონაწილეს, ხელმარჩნივ კი არის უკვე სპეციალური დანიშნულების რაზმის კორდონი. ისინი სწორედ ათხოლ ხალი ჯაჭვის საშუალებით არაძლევენ საშუალებას აქციის მონაწილეებს, რომ გადაინაცვლონ საკანონმდებლო ორგანოს ეზოში, რაც არის მათი მიზანი და როგორც უკვე გითხარით აქამდე, მაშინ როდესაც მოუკაცრავად, მაშინ როდესაც აქციის მონაწილეები საუბრობდნენ იმის შესახებ, რომ ისინი უფრო სწორად, მაშინ როდესაც აქციის მონაწილეებმა გადაინაცვლეს საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე ცხენოსანი აზის და გაზის და ბუნებრივი აირის გაშვების შემდეგ, ისინი ცოტა ხანში კვლავ დაბრუნდნენ და პრინციპში ერთი და იგივე სცენარით ვითარდება საკანონმდებლო ორგანოსთან პროცესები. არის შეტაკებები, შემდგომ აქციის მონაწილეები დროებით დატოვებენ საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიას და გვერდით გადაინაცვლებენ, თუმცა ისინი კვლავ ბრუნდებიან და ეს უკვე რამდენჯერმე ვიხილეთ რუსთაველის გამზირზე. როგორ განვითარდება პროცესები, ამის პროგნოზი არის საკმაოდ რთული. იქიდან გამომდინარე, რაც დღეს უკვე მაყურებელმა თავად იხილა, მას შემდეგ რაც ფიზიკური ანგარიშწორება იყო ხელჩართული ჩხუბი აქციის მონაწილეებს და სამართალდამცველებს შორის, შემდეგ უკვე ხუთავი აირი იქნა გაშვებული და ასევე ცრემლსადენი გაზი იყო, ასევე ისროდნენ სამართალდამცველები აქ შეკრებილების მისამართით. აქციის მონაწილეები კი თავის მხრივ ცდილობდნენ, რომ გადაინაცვლებინათ საკანონმდებლო ორგანოს შიდა სივრცეში. ახლა მე ოპერატორს კიდევ ერთხელ ვთხოვ კადრში გაჩვენოთ, რა ვითარება. თქვენ ხედავთ, რომ როგორც საკანონმდებლო ორგანოს შესასვლელთან, ასევე ზედა სივრცეებზე განლაგებულები არიან სპეციალური დანიშნულების რაზმის წარმომადგენლები. ისინი ამ ფორმით უწევენ წინააღმდეგობას ამ შეკრებილებს, აქ შეკრებილებს, რომლებსაც სურთ, რომ გადაინაცვლონ საკანონმდებლო ორგანოსთან და კვლავ ჩვენ ხედავთ ნივთებს ესურიან სამართალდამცველებს და სამართალდამცველების მხრიდან პასუხი არის იგივე. აქციის მონაწილეების მისამართით ისინი იყენებენ ხუთავაირს და ცხენსადენ გაზს. გესმით შეძახილები, საკმაოდ მკაცრი არის აქ შეკრებილების ტონი. მათი სამოქმედო გეგმა ზუსტად არავინ იცის. ჩვენ ცოტა ხნის წინ პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს ვესაუბრეთ. ყოველ შემთხვევაში მათ ვისთანაც გასაუბრების საშუალება მოგვეცა. ისინი განმარტავენ, რომ იმის მიუხედავად, რომ ულტიმატუმის ვადა ამოწურულია და თანამდებობრივი საკითხი აქამდე უნდა დამდგარიყო მათ მიერ მოთხოვნილ და ულტიმატუმის ენით გაჟღერებული მაღალჩინოსნების მისამართით, დღეები არის წინ. ასეთია ყოველ შემთხვევაში განცხადებები, რომლებიც მოვისმინეთ და სავარაუდოდ უნდა ველოდოთ საპროტესტო ტალღას ოპოზიციის მხრიდან. ყოველ შემთხვევაში ასეთია შთაბეჭდილება. ახლა თქვენ ხედავთ, რომ კიდევ ორიგი შეტევისთვის ემზადებიან აქ შეკრებილები და ახლა კიდევ ერთხელ იწყება დაპირისპირება. ხედავთ, რა ვითარება, საკმაოდ რთულად მიმდინარეობს პროცესები. აქ შეკრებილები, აქციის მონაწილეები ცდილობენ, რომ პოზიციებზე განალაგდნენ, თუ ეს ასე შეიძლება ითქვას, და ამ ფორმით გაუწიოთ სამართალდამცველებს წინააღმდეგობა. კვლავ ისროდნენ აქ შეკრებილების მისამართით და ფაქტობრივად ყოველწუთიერად უფრო და უფრო მძიმდება ვითარება საკანონმდებლო ორგანოსთან. აქ თქვენ ხედავთ, რომ გადმოინაცვლეს კვლავ აქციის მონაწილეებმა პარლამენტის შენობის წინა პერიმეტრზე, სწორედ აქ არიან ჩემ ზურგს უკან ისინი განლაგებულები. შეძახილები არის ერთი და იგივე შინაარსის, სერგეი გავრილოვის განცხადებებზე. დღეს რუსი ოკუპანტი დეპუტატების ვიზიტის გამო მთავრობას აკისრებენ პასუხისმგებლობას. ამბობენ, რომ სუსტი პოლიტიკის შედეგი არის ის, რომ დღეს სერგეი გავრილოვს მიეცა საშუალება საკანონმდებლო ორგანოში, საპარლამენტო ტრიბუნა, პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელი დაეკავებინა და იქიდან გაეკეთებინა განცხადებები, რომლებიც აქ შეკრებილებისთვის არის ცინიკური. ისინი განმარტავენ, რომ ოკუპანტი ქვეყნის მხრიდან ისინი არ მიიღებენ არანაირ განცხადებებს, არ მოისმენენ. და ახლა ხედავთ, რომ კვლავ დაპირისპირება, კვლავ იძაბება ვითარება საკანონმდებლო ორგანოსთან, თუმცა აქციის მონაწილეები
ხალხები თავად მოუწოდებენ სხვა აქციის მონაწილეებს, რომ არ მოხდეს კიდევ ერთი შეტაკება სამართალდამცველებთან. თქვენ ხედავთ აქ ადამიანთა ჯგუფებს. და როგორც ახლა მე მესმის დავით კაცარავა აცხადებს, რომ მოუწოდებს ძალაერთობაშია წარმომადგენლებს, რომ დატოვოს საკანონმდებლო მოხწამლა ჩვენს ადელი გაზი. ეს გასაბრძანება ჩვენი და ჩეხვის. ჩვენ არ ვიშლებით. ჩვენ არ უნდა დავიშალოთ. ასი ადელი ვიქნებით ხო? უკვე მოისმინეთ გეგმები არის განსხვავებული, როგორც ჩანს მე არასწორი ინფორმაცია მივიღე. აქციის მონაწილეები არაპირებენ დაშლას, ისინი რჩებიან საკანონმდებლო ორგანოსთან, მათი პროტესტი გრძელდება. თუმცა როგორ განვითარდება პროცესები, როგორც უკვე გითხარით, ამის პროგნოზი არის რთული განვითარებული პროცესებიდან გამომდინარე. ის რაც დღეს საღამოს ნახა მაყურებელმა, ყოველწუთიერად უფრო მძიმდებოდა ვითარება. შეიძლება თამამად ითქვას, რომ არაერთხელ აქ მდგომარეობა გამოვიდა კონტროლიდან. აქციის მონაწილე კი ამ დრომდე აქ რჩებიან. ისინი განმარტავენ აქ, რომ აქვთ კონკრეტული მოთხოვნები და აი ეს კონკრეტული მოთხოვნები ქართულმა უცნებამ უნდა დააკმაყოფილოს. როგორი იქნება ქართული ოცნების პასუხი, უცნობია, თუმცა ცნობილია აქ შეკრებილების გეგმები. ისინი არაპირებენ დაშლას. მე კიდევ ერთხელ თქვა ოპერატორს, რომ გაჩვენოთ ახლა რა მდგომარეობა საკანონმდებლო ორგანოსთან. ფარებით, ხელკეტებით, არამხოლოდ სამართალდამცველები, არამედ აქციის მონაწილეებიც გადაადგილდებიან. ისინი ამ ფორმით, ამ აღჭურვილობით უპირისპირდებიან სამართალდამცველებს. ამ შემთხვევაში სწორედ მათ სპეციალურ ეკიპირებას იყენებენ მათთან დასაპირისპირებლად. გესმით ალბათ ყიჟინა, აქ განცხადებები კეთდება. დავით კაცარავა აკეთებს ახლა განცხადებას. ის ფიქრობს, რომ როგორც ის ამტკიცებს, დაუშვებელია ის რა ფორმითაც დღეს ხელისუფლებამ გასცა პასუხი მათ პროტესტს. აღნიშნულ პროტესტზე კი მათ უნდა ჰქონდეს პასუხი. ეს არის დავით კაცარავას განცხადების შინაარსი. რაც შეეხება საკანონმდებლო ორგანოს წინა პერიმეტრს, საავტომობილო გზას, ის კვლავ არის პარალიზებული, გადაკეტილი და აქციის მონაწილეები გზის სავალ ნაწილზე იმყოფებიან. ამ დროისთვის ისინი სავარაუდოდ არაპირებენ დაშლას, თუმცა როგორც უკვე გითხარით, აქ ყოველწუთიერად იცვლება პროცესები. თქვენ ახლა ხედავთ, ჩვენ გახმართხნივ არის სპეციალური დანიშნულების რაზმის წარმომადგენლები. ისინი სწორედ სპეციალური აღჭურვილობით ცდილობენ, რომ შეაჩერონ აქ შეკრებილები იმისთვის, რომ მათ არ მიეცეთ საშუალება საკანონმდებლო ორგანოს შიდა სივრცეში გადაინაცვლონ. თუმცა როგორც უკვე არაერთხელ გითხარით, განვითარებული პროცესებიდან გამომდინარე რთულია პროგნოზი, სადამდე შეიძლება მივიდეს სამართალდამცველების და აქციის მონაწილეების ფიზიკური დაპირისპირება. იყო პირდაპირ ეთერში.